ხალხის მოსატყუებლად, ანუ კორუმპირებული ხალხმა, კორუმპირებულმა ადამიანებმა შექმნეს ანტიკორუფციული ბიურო. ის ნაწამები ახალგაზრდები, სინდისის პატიმრები, ყველა ეს ადამიანი არის ამ ქვეყნის პატრიოტი. შენ წარმოიდგინე, ამ არჩევნების შედეგებმაც კი, მიუხედავად იმისა, რომ გავაყალბეთ და საერთაშორისო, ესე ვთქვათ, არენაზე გავიდა ეს ამბავი და მართლა ტოტალური ამბავი იყო, იმიტომ რომ რუსული სპეცოპერაცია ჩატარდა და რუსეთი არ მოგაგებიებს შენ ამ პირობ. რეალურად უნდა ვთქვათ, რომ არჩევნები არ ყოფილა ეხლა, ამას ფაქტები. არა, ხა მე საითკენ მივდივარ, იცი? და ამანაც არ გამოიყვანა ხალხი გარეთ, ხალხი გარეთ გამოიყვანა კობახიძემ. მმართველობის არჩევნებზე ლაპარაკი არა საჭირო, აქ გამოსვლა ქუჩაში საჭირო და არა 37 წლის რეპრესიები, არა რუსეთი საქართველოში, ვიბრძოლოთ უნდა ამისთვის. გამკვირვებია იმ ხალხის შემოდგომაზე რომ იძახოდა, რუსული ოპერაცია ჩაგვიტარეს და გაგვიყალბეს არჩევნებიო, ახლა რა გარანტია აქვს რომ გამოსტყორცნიან ამათ თბილისს და ამას და ახლა ხო გამოგლიჯავენ და თუ იცით თქვენ რაფერ უნდა დაიჭიროთ გურულად ბუნაკში, უნდა მოუჭირო ხელი. ხო, მაგრამ მაგითვის მმართველობის არჩევნებით არ ხდება, ხელი უნდა მიაშველო.